Part 6 წიგნში მე შეიძლება წეგან გუშინ part 6 დავწერე და part 5 იყო. დედა აი ბავშვმა დაიწყო წერილი და სანამ მომიყვანი შეძინა ის. მომიყვანი შვილი, მომიყვანი ეს პეტრე. ხო, შვილო. ახალ გაიღვიძე დედაში რა გამაღვიძო? შენ გაიღვიძე შვილო, მე მეზერება გაღვიძება. შეველაო. კაი, რომელზე უნდა გავიღვიძო? 8-ზე. აუ, მეზერება. ეხლა გეზარება. მეც მეორე რამე მეზერება. წადი ჩემო თაქში. კაი, წამოდი. ბაი. ოს ცოტა ის ჭედავს და ნერვს მიშლის, მაგრამ ოკეია რა. კაი, წადი ჩემო თაქში. წავედი. ისე შვილო, იცი ის როგორი სკოლაა? როგორი? აი გექნება შენი ოთახი და იქიდან რო წამოხვალ, კი ახლა წამოხვალ, იქ იქნებ ისე ნამა დამთავრდება. მართლა? ხო, აი იმაზე რა ქვია, ზაფხულში შეიძლება ჩამოხვალ. ხო, მომენატრებით. ხო. ხო და ისა, კაი ოთახებია? არ ვიცი, შეიძლება მარტო შენ იყო ერთ ოთახში და შეიძლება შენი ვინმე გოგოც შენთან ერთად იყოს, არ ვიცი. ხო, კაი, ხვალ მივდივარ ეს, ცოტა მეგობრები რომ მყავდნენ, ცოტა წყინს, ცოტა თან მეშინია, მაგრამ მერი რა, ჰიჰი. ხო, კაი შვილო, კაი წავდი. მე მესატოვე. კაი წავედით დავიძინოთ შვილებო და მე აქ შუქია და მიყენებია და. შენ ისე ვაქ ხარ, კი. ბიჭო, შენ სადა ხარ ბიჭო? ისე მაძი ხარ. ღამეა, წამოდი, ადი შენ ზევით, მე მანამდე იმან ორთ დავაძლევ ტყუპებს. კარგი. კაი წავედი მე. კაი მე წავალ ჩემ ოთახში. ვაიმე ეს დამჩა, კაი აქ დავდებ. ვაიმე დედა. კაი ჩემ ოთახში ავიდე, ჩემ. წავედი ჩემ ოთახში. ავაი ჩუგა არ ყავთ მოყვანილი. ხო, კაი დავიძინოთ მე ჩემ ოთახში. მე წადი. იმ დაიძინეს თავისით, არც ვჭირდებოდი მგონი. კაი წავედით მე. ღამეშვიდობისა დედა. ღამეშვიდობისა. ჯერ გამოვიცვალო პიჟამოები. ჩავიჩვა. ხოფში. კაი წამოდი შენ ბიჭო. მოვდივარ. შუქია მანთო ჯერ სანამ დავაძინებ ამას. ეს აქ დავდოთ, ვაი. კაი მეც გამოვიცვალო. ამას ცოტა გოგოსია წვია, მაგრამ მე რა. წვეთ. სიო. ხოფში დალოდეთ მეგობრებო, part 7-ს. კარგა.